საქართველოში იპოთეკური სესხის საპროცენტო განაკვეთი ევროპის მასშტაბით ერთ-ერთი ყველაზე მაღალია. ბოლო დროს სულ უფრო მეტი ადამიანი ირჩევს იპოთეკური სესხით ბინის შეძენას. როგორც წესი, ბანკები იპოთეკურ სესხს გასცემენ 20 წლიანი ვადით ლარში და არა უმეტეს 400 000 ლარის ოდენობით. ევროპის მასშტაბით საქართველოს საპროცენტო განაკვეთი ერთ-ერთი ყველაზე მაღალია, რომელიც თითქმის 12%-ს უტოლდება. მაგალითისთვის ევროკავშირის ქვეყნებში, როგორიც არის ესპანეთი, იტალია და საფრანგეთი, ეს მაჩვენებელი 4%-ის ფარგლებში მერყეობს. ხოლო მაგალითად პოსტსაბჭოთა ესტონეთში ის მხოლოდ 5.5%-ია. შედარებით მაღალი საპროცენტო განაკვეთი აქვს პოლონეთს, რომელიც 7.4% შეადგენს, რაც თითქმის ორჯერ ნაკლებია საქართველოსთან შედარებით. ამიტომაც კარგი არჩევანია თუ პირველ ეტაპზე ისარგებლებთ კომპანიების მიერ შემოთავაზებული შიდა უპროცენტო განვადებით, ხოლო მოგვიანებით გადახვალთ იპოთეკურ სესხზე. ამით თქვენ შეძლებთ, რომ შედარებით უფრო იაფად გახდეთ მესაკუთრე.